საღამო, რომლის ორგანიზატორია არბრიჯი. ჩვენ მოგეხსენებათ, 3 წლის განმავლობაში ვატარებდით კავკასიის ჯაზ ფესტივალს და წელს ჩვენ გადავწყვეტეთ ცოტა სხვა ფორმატით გაგვეკეთებინა. გადავწყვეტეთ კონცერტს და სცენაზე მინდა მოვიწვიო ჩვენი ბასისტი გიორგი სამსონაძე და ჩვენი პიანისტი გიორგი რაფიაშვილი, მუსიკოსი და უმამაზესი მაია ბარათაშვილი. ამიტომ შევეგებოთ ფორმალურ აპლოდისმენტებით. მე კიდევ დაგიბრუნდებით. Every honeybee.